მთელი გოგო გავიცანი. ეხა მომწერა, ჩამოდი ბირაია რაი. ყვავილებს წაუღებ, იმედია მოეწონება. პირველად ვარ პაემანზე. რათ მინდოდა ეს ვარდები, ბი? შაურმა მაინც გეყიდა. ვაიმე ბი გეიგო ჩემმა ძმამ რო შეგხვდი და დეელაპარაკო იქნება. და მალაპარაკე თუ კაცია მაგ და მელაპარაკოს ერთ. ო, და მელაპარაკოს ერთ თუა მაგარი ბიჭი. წამოდი და ქალაქის ცენტრში დავხვდები, ცოტნე დადიან ძეგლის გარს იქ. ჩემი ძმა ჩამოვიდა პატარა ფოთიდან და მომიგვარებს ეხლა. აბა რა ძმა. ყო ძმა მაიმუნია, მაგრამ კაი ბიჭია, კაროჩე. ჩამოართვი ხელი კაროჩე ძმა. შიმპო მოვიყვანე მალთაყვის ზღვაზე, ხო კაია აქ ძმა? კი მაგარია, ქვიშის ტალახი. აბა სიმინდე, სიმინდე! მოგვეცი ორი ტარო. ეხლა წამო ძმა პატარა ფოთში და იქანე რიონზე გათვეზაებ ღლავებზე და პივის თევზებზე ძმა. ძმა. ეს კოღოები საშიშ არ არის, ხო? არა, რა საშიშ ძმა. ორი კოღო მიკავებდა და ერთი მკმენდა, ძლივს გადაურჩი ფოთელ კოღოს. ამ თევზებს ამხელა თავები რატო აქვთ? პივისაა ძმა აგი. ერთი ტყვიით ორი ბატი მოვკალი. გარეულები იყვნენ? ისინი არა, მაგრამ პატრონი კი. აქ ძმა მე ისეთი მონადირე ვარ, წყალში თევზი და ხმელეთზე ცხოველი ვერ ჭაჭანობს ძმა. აბა ჩემი შიშითო. თოფი დამრღა სახლში, თორე ერთი ტყვიით დავაგდებდი სამივეს. ე წამოი ხამსიე მაინც ვიყიდოთ ბაზარში. ხო, ეგ კაი აზრია. ჭამე ძმა, მაგარია, ცოცხალი ხამსიე. დიეტაზე ვარ. დაწერეთ, რომელ ქალაქში წავიდე და კიდე ეს YouTube-ზე გამომიწერეთ რა.